Hojda nana, ohoj nana, keda šuache uchuloj dana, dedo dorinic damem gera did gorozim tebi tana, tebi vistvis tval sejri vistvis džavri šigni dana, tetrberangebs hramši gridnen, lurč sicvam dnen tanda tana, კლდის კატარში მზე ყვაო და კლდის ბორჯღალზე ბეჭქვიყანა განცას ლოცვებს ვაზის სული გორით გორზე გადეტანა ვარჯანისთან ნაჯვარისთან დაჯვარული მთები წვანან მთებში ჩუმად დაქვითინებს ჩემი დიდი ნენეს ნანა დერდებს გულში ვიბექსნიდი აჭარელი ვიყავ განა ჰოიდა ნანა ოჰოი ნანა ხარიტყავის გუდა თანა შიგ ჭიკ ჭიკით მოჭუჭკული ამ სირთების სევდა თანა მიმღერია ღვინიანზე მიტირია კიდეც განა როცა ჩემი ზღველთი ზვარე ზვავის ნაძოვს დაემგვანა როს ხალთაში სხალთი ხატებს უსაპნავდნენ ყელში კანაფს ჩავარქეთზე ჯამის დგამდნენ ვარდი ქეთზე ეკლის კარავს ეივა ხამის შემხედვარე ნამსხვანიდან გაველგანა მთებს ტყები ფანალივით აბურძგოლო და უბიდანა ხელე ღურდან დავეძებდი კანკალებდა ხელში დანა გამჩენილო სხვა რამექნა აჭარელი ვიყავ განა ჰოიდა ნანა ოჰოი ნანა ქაჩახილას ქარჩხი განა უსულ უსულ ლოცვა ლოცვით ქარმანისლებს გაატანა ფიჩხიფუთთან გამჭვარტლული ერთსუც ცეკვობდი განდაგანა თუ არა ისე დუშმნის თვალებს მიბჩენილი ვიყავ მარად მიბჩენილივით ამ თებზე ლოდიძირის ზოლების ზალა მიბჩენილივით ჯარგვალზე დირების კოჭბორბალა მიბჩენილივით ჭალიქვით გაჯანდრული დედეს დანა ჟამმა ბევრი მაბოჯირა მომბეჟა და მავალალა მომთიკრა და მამუმნათა დამინდო და დამავალა სისხლი სისხლში მხოლოდ სისხლი აჭარელი ვიყავ განა ჰოიდა ნანა ოჰოი ნანა თეთრათები თიბე განა ხამიყელზე ხაოღერი ბალახები შემრჩა თანა თაპერანგა გადაუმუხლე გზაბაწარამ დამანახა ხინოს თავში თაფლივ ხილე ჩოლოქის პირსულ მარგლე ხანა ჩოლოხს გაღმა გოგოიდგა გულგუნდა და თვალმაყვალა ხმერთმა რაფერ გადმომხედა ხმერთმა რაფერ გამახარა გოუ კისერში ჩეგეფუნჩხე ჩემებურავ კადარე მარა გოგო რაც ხამ დააფეთა გოგო ვინც ხამ გადამალა თოხიტარზე დაყუდებულ სამ სიცილი დამაყარა შიგნი შიგნი ჩევი ფუფქე აჭარელი ვიყავ განა ჰოიდა ნანავ ნანოვ ნანა ვერ წამიხვალ განდაგანა ეგ ლიზღობა ეგ ლირწობა კმარა მეთქი უკვე კმარა ჩემი სისხლი სიყვარული თორახანი არ დამთრალა მეყო ტევნის წებო წვენში ჩემი სულის ორთქლი დგანა ყელზე შემომეფარტქალა ვაზის ლერწი ლოფორთქანა სიზმარ სიზმარ მიბრუნდება შატბერდი და შორი ბანა იქ სანთლები ჩემი სისხო ჩერე კიდე ვარ ჩამქრალან მეყო შამმა ჟანგნაფლეთმა რაც დამფლა და რაც დამგმანა ჰოიდა ნანა ოჰოი ნანა წარბა გახსნილი დავალგანა საქართველო ჩემო დედავ ჩემი სუნთქვა გენაცვალა ჩემი ყველა მკუხარება წუხარებაც გენაცვალა შენი სიტყვის სიცოცხლისთვის ხიხაძირში კიდევ დგავარ შენი ჭერის სიმაღლისთვის მარადითში ვხლიჩავ ყავარს შენი რჯული საჯილდაოდ სხალთას რეკავ ზარებს მთავარს ერთ ძირ ვენახს სულ გირგავდი კვლავ დაგირგავ დღეს და ხვალას იდით გულე რომ ამფერი აჭარელი ყავდა განა Bravo! Bravo.